ისრავი დაცვა პარა ეს ჯარიმა არის ჯარიმა შეიძლება არასპორტულიც ნახოთ აქ არ გვინდა აქ არ გვინდა ო აქ ძალიან ძალიან ხარი აქ ალბათ ყველაზე სანერვიულო მომენტია ალბათ ყოველი ქართველი ხა რომელიც ეკრანთან არის აუ ეს რა მოიგონეს ეხა სტუმრებმა რა ჯარიმა რა იყო ეს მომენტი აუ ძალიან ტკივა ეთყობა თორნიკე შენგელიას იმედი დავიტოვოთ განმეორებით ტოიმე ძალიან ცუდად დაეცა ცუდად დაეცა ძალიან თორნიკე გვამხნევებ ყველა ეროვნული ნაკრების კაპიტანს რომლის ანგარიშზე 20 ქულა და პინვალე მატჩი თლიანად ეს არ გვინდოდა და იმედია ჩვენი ექიმები ყველაფერს გააკეთებენ და იმედია თავ როგორ ორგანიზტის გაირინდა დარბაზი ყველანი გავჩუმდით ახლა ყველანი კარგად ხვდებით თუ რამ ხელა ძალაა თორნიკე შენგელია ჩვენი ნაკრებისთვის ხარზე ხარს სიტყიებს მარჯვენა მხარს ფაქტია რომ ძალიან სტკივა თორნიკეს ამხნევებენ გულშემატკივრები თუმცა იმედი დავიტოვოთ რომ ეს ტრავმა არ იქნება სერიოზული წამოაყენეს ახლა ეროვნული გუნდის კაპიტანი ვაიმე რაღაც ამოვარდნილია ხარია ამოვარდნილი ხარია ძალიან ცუდი რამე მოხდა ძალიან ცუდი რამე მოხდა ჩანს ეუიარაღებელი თვალითაც ჩანს ხარია ამოვარდნილი ნაკრების კაპიტანს აუ ეს რაი ხა ცუდად გავხდი ახლა ემოციებისგან იმდენად ტკივნეული იყო ახლა ეს ყველა ქართველისთვის დარწმუნებული ვარ ეს მომენტი აი ყველა რა არ ვიცი ნუ ამაზე მეტი ეხა გაწევლა თუ რა არის ვერ გეტყვით